გამარჯობათ. მედიაკავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ზურაბ გელაძე, რომელიც ამავდროულად გახლავთ საგანძურის დაცვის საინიციატივო ჯგუფის წევრი 2011 წლიდან. ბატონი ზურაბი გადაცემა მემკვიდრეობა სტუმარი არაერთხელ ყოფილა და ყოველ ჯერზე იგი საუბრობდა ხელოვნების შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის შენობის და იქ დაცული საგანძურის მდგომარეობაზე. დღევანდელი გადაცემის თემაც შენობის მდგომარეობა იქნება და პირდაპირ გადავალ კითხვაზე. ბატონ ზურაბ, როგორ აფასებთ ბოლო დღეებში ხელოვნების მუზეუმის გარშემო ატეხილ ხმაურს? მე ამ კითხვას გისვამთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანი, ვინც წლების განმავლობაში ინფორმირებული ხართ, თან ინფორმირებული ხართ არა მარტო აი ეს სიუჟეტები, რაც გადის, მოსმენელი გაქვთ, დოკუმენტურად ხართ ინფორმირებული შენობის მდგომარეობის ირგვლივ. თქვენი აზრით, რამდენად გულწრფელია ის ხმაური, რაც მოჰყვა სამინისტროს მიერ შენობის ტექნიკური მდგომარეობის დასკვნის გასაჯაროებას? მოგეხსენებათ, გარკვეული ტელევიზიები ძალიან აქტიურობენ რამდენიმე დღეა და გისმენთ ყურადღებით. ჩემი აზრით, ესე იგი, ეს ხალხი არ არის გულწრფელი. არ არის გულწრფელი და ესე იგი დოკუმენტალურად შეიძლება რომ დავამტკიცოთ. თუ ყურეთ რა ხდება. ქალაქის ცენტრში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შენობა ავარიული შეიქმნა. უпростоრეთ ავარიული კერა, მას პირველი დაზიანებები გამოუჩნდა, ესე იგი 5 წლის წინ, 5-6 წლის წინ. ჩვენმა ჯგუფმა იმავე წელს, ეს დოკუმენტურად გიცდება, ჩვენმა ჯგუფმა იმავე წელს რამდენადაც ჩვენ ეს შეგვეძლო ვიზუალური დათვალიერებით, მაშინვე საზოგადოება დავაყენეთ ფაქტის წინაშე, რომ შენობა არის, ესე იგი, სასწრაფოდ საშველი. რა გზით რეკონსტრუქცია იქნება, გაძლიერება იქნება, ეს ჩვენ, ესე იგი, აბსოლუტურად არავინ არაფერს არ გვეკითხება, მაგრამ ის ფაქტი, რომ შენობა რთულ მდგომარეობაში იყო, ამაზე ყვირილი ავტეხეთ ჩვენ. სად იყო ეს ხალხი? სად იყო ეს ხალხი დღეს, რომ ესე იგი ინტერნეტი რამის არის გაგლიჯეს? აბსოლუტურად ესე იგი წყნარი ესეთი ის იყო სიტუაცია, არ ერეოდნენ არაფერში. მთელი 5 წლის განმავლობაში ეს პროცესი, ნგრევის პროცესი და შენობის ესე იგი, ასე ვთქვათ, ავარიულობამდე მიყვანის პროცესი. მათ ესე იგი თვალწინ განხორციელდა. მათ თვალწინ რამდენი გადაცემა გავაკეთეთ, რამდენჯერ ჩავაყენეთ ეს ესე იგი საზოგადოება საქმის ყურში, რომ აუცილებელი სასწრაფო ღონისძიებების განხორციელება. სამწუხაროდ, არც მაშინდელმა მინისტრმა ეს აუცილებლად ხაზგასმით უნდა აღნიშნო და მით უმეტეს აი ამ საზოგადოებამ თითით იცი არ ესე იგი დააკარგა. მადლობა ღმერთს, მე მოსწრე ვარ ესე იგი, როდესაც ესე იგი ქალბატონი თია დაინიშნა მინისტრად, 1-2-3 კვირა იყო ესე იგი დანიშვნიდან, თქვენც გბრძანდებოდით გენაცვალე, აი ამ ესე იგი საკითხს რამხელა ყურადღება მიექცა. მთელი მუზეუმის ესე იგი წამყვანი თანამშრომლები, დეპუტატები, თვითონ ქალბატონი თია, ჟურნალისტები, რამდენიმე ტელეარხიდან ფართოდ საჯაროდ აი ესე დავჭიქით დიდ ესე იგი დარბაზში, ამ საკითხებზე ესე იგი ვიმსჯელეთ. მადლობა ღმერთს დაისახა პირველი გეგმა. როგორ და ესე რანაირად უშუალოდ ამ ესე იგი შენობას. გეგმა კი არ დაისახა, პირველი ნაბიჯებიც უკვე ესე იგი გადაიდგა. აი ზუსტად მაშინ, როდესაც უკვე საქმის გაკეთება დაიწყო, ეს ესე იგი აშკარად ხელშესახები გახდა, ზუსტად მაშინ ჩაერთო ეს ესე იგი ეგრეთ წოდებული გულშემატკივრები, რომლებსაც მე გულშემატკივრებად არ ავთვლი. მე ვთვლი ჩვეულებრივ დაკიმასხარებად. საყვირელი რო არის, მაშინ უნდა იყვირო. მაშინ უნდა ესე იგი შეყარო მთელი ქვეყანა და არა ესე იგი მაშინ, როდესაც
საქმე უკვე წინ მიდის, საქმე კეთდება. ეს ყველაფერი არ არის. ებრძვიან ქალბატონ თეას. პალკი, კალიასა უკვე აი აქ არის ქართულად რას ნიშნავს საბძანეთ? ბორბლებში ჯოხებს რო ესე იგი რო ჭრიან. ამას აკეთებენ. და თქვენი აზრით ცდილობენ თუ არა ამ თემის პოლიტიზირებას? უკვე პოლიტიზებულია. 2-3 დღე ესე იგი დიდი მაყურებელი არა ვარ სხვათა შორის ქართული ესე იგი არხების სიმართლეზე და მეზიცხება უკვე. იმდენად ესე იგი დაბალდონეზე აშუქებენ. იმდენად ესე იგი აი რაღაც ტენდენციურად მხოლოდ პარტიული კუთხით რო გააშუქებ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ნუ უკვე ტელევიზია აღარ გეწოდება. და იმ ხალხს კიდე უკვე ჟურნალისტების აღარ ეწოდება. შალვა რამიშვილი ტყუილად კი არის ჟურნალისტები, აი ეს ხალხი არის. და საქმე რო დაიწყო, მაშინ ატეხეს ესე იგი მთელი ეს უზარმაზარი ვაკხანალია. როგორ შეიძლება ეს საქმე მარტო ჩვენი საქმე არ არის, საერო საქმეა ხო? ბატონ ზურაბ, თქვენ ახსენეთ შეხვედრა და თქვით, რომ ქალბატონი თია დაინტერესდა ამ საკითხით, იყვნენ ჟურნალისტები, ჩვენც ვიყავით დეპუტატები. თქვენ ალბათ გულისხმობთ დეკემბრის ბოლოს თუ იანვარში, როცა პარლამენტის კულტურის კომიტეტის სხდომა გაიმართა ამ საკითხთან დაკავშირებით, საგანძურთან დაკავშირებით. იქ კამერა იყო, მაგრამ ეს კამერა არ ყოფილა, ეს იყო სამინისტროს კამერა, უბრალოდ აი მცირე კორექტივი, რომ მერე აი გამოდიდებული შუშებით გვიყურებენ და გვისმენენ და ეს კარგიც არის პრინციპში და არ დაგწამონ რომ რაღაცას არასწორად ვაჩვენებ. ტელესკოპით გვიყურებენ. ისე მეც წამოღებული მაქვს დღეს სპეციალურად გამოდიდებელი შუშა და როცა კითხვას დაგისვამთ სათანადოდ, მაშინ გამოვიყენებ ამას. ბატონ ზურაბ, გთხოვთ აი ჯერ მოკლედ მიპასუხოთ, ზოგადად შეაფასოთ და დეტალებში მერე უფრო ღრმად შევიდეთ, ამის საშუალება დღეს გვაქვს. თქვენ როგორ აფასებთ ხელოვნების მუზეუმის შენობის ირგვლივ დადებულ ბოლო დასკვნას? ეს არის 2021 წლის 1 ივლისით დათარიღებული შენობის ტექნიკური მდგომარეობის დასკვნა, რომლის ავტორია შეპესე კარიატიდა. დიახ. აი ამ დასკვნას მოყვა ხმაური. გასაგები. ოღონდ ერთი კვირის თავზე ატეხეს ხმაური, ეს კიდე ცალკე თემა, რატო? ნუ უპირველეს ყოვლისა ესე იგი ვახსენოთ, რომ ესე იგი ეს კვლევები მხოლოდ ერთმა საპროექტო ერთეულმა არ ჩაატარა, იმიტომ რომ ამას წინ უსწრებდა ახალი ქალაქ მშენ პროექტის საინჟინრო გეოლოგიური კვლევები. ესეც როგორც მთავრობის დაკვეთით იყო შესრულებულია ესე იგი საკმაოდ მაღალ დონეზე. საინჟინრო გეოლოგიური კვლევები. როგორც ჩანს, ეს საინჟინრო გეოლოგიური კვლევები და ეს კვლევები ესე იგი ჯერ გეოლოგია ჩატარდა. რა თქმა უნდა. თანმიმდევრობა ასეთია, ამ თანმიმდევრობას ვერ დაარღვევდნენ. აი ეს საინჟინრო გეოლოგიური კვლევები, რომელიც საძირკვლების კვლევებსაც მოიცავდა, აიღო საფუძვლად ესე იგი აი ამ ორგანიზაციამ, ეს ორგანიზაცია კარიატიდა და შეისწავლა თვითონ შენობის მდგომარეობა. სანამ ეს ორი ორგანიზაცია ჩაერთვებოდა, ეს ახლახან ხო 1-3-4 თვის ამბავი არის. ახლა ჩვენ მაყურებელს უნდა ვაცნობოთ, რომ იცით რა არის ესე იგი. ჯერ კიდე 5 წლის წინ 2017 წელს, ნუ მართალია ესე იგი შეზღუდული ასე თქვათ მოცულობით. ერთი კვლევა ჩაატარა. ორგანიზაციაც მახსოვს შპს სენსორი. მერე იყო მეორე დასკვნა იყო. სხვათა შორის სამხარაულის ბიუროს 2 დასკვნა არსებობს. ნუ მე როგორც კერძო პირი და მხოლოდ ვიზუალური ასე თქვათ დათვალიერების შედეგები, ნუ კარგით ესეც ესე იგი ჩავთვალე. ესე იგი მინიმუმ 5 დასკვნა არსებობდა. ფუნდამენტურად აი ამ ორმა ორგანიზაციამ შეისწავლა. რომელია ეს ორი? ერთი არის ახალი ქალაქ მშენ პროექტი, რომელსაც საინჟინრო გეოლოგიური კუთხით აქვს შესწავლილი და თვითონ შენობა შესწავლილი არის ესე იგი შპს კარიატიდას მიერ. ნორმალური დასკვნები არის. ნორმალური შრომა ძალიან დიდი არის ესე იგი გაწეული. ეხლა ცოტა ისე უხერხული გამოდის ჩემგან, როგორც ესე იგი
არა სამოქალაქო სამრეწველო ნაგებობების სპეციალისტისაგან, არამედ ხიდჩენებლისაგან. მაგრამ ეხლა ინჟინერია და მეც რაღაცა გარკვეული მცირე ესე იგი შენიშვნები მაქვს. აი ამ ესე იგი დასკვნის თქვენ კვლევის პროცესთან გაქვთ რეკომენდაცია, აი რა ნაწილთან გაქვთ შენიშვნა? აი რა ნაწილთან მაქვს ესე იგი. მოდი ჯერ ხალხს ესე იგი გავაცნოთ ესე იგი კონცეფცია ამ ესე იგი დასკვნების. რაღაცენება შენობა ძველი არის. თითქმის 2 საუკუნის წინ არის აშენებული. საძირკვლები არის ორი ქვის. სხვანაირად არ შეიძლება და ბეტონისა და რკინაბეტონის საძირკვლები 2 საუკუნის წინ არ არსებობდა. ბეტონი როგორც მცნება, როგორც მასალა არ არსებობს. ეხლა რაც შეეხება მზიდ კედლებს, მზიდი კედლები, გრძივი კედლებისა და განივი კედლებიც, ესე იგი მზიდი კედლები არის, მზიდუნარიანი კონსტრუქცია, ასე ვთქვათ. ეს სამწუხაროდ ეს არის ესე იგი წყობა, აგურის წყობა არის ეგრეთ წოდებული კომერციული წყობა. კომერციული წყობა ძალიან მარტივად რო ახსნათ რა არის, რომ აი ჭრილში რო წარმოვიდგინოთ ესე იგი კედელი 2 ნაწილისაგან შედგება, 2 წყობისაგან შედგება და მათ შორის არის სიცალიერი. ეს სიცალიერი ტყუილად კი არ არის ესე იგი დატოვილი, ეს არის თვალსაიზოლაციო ესე იგი სიცარიელი. სამწუხაროდ აი ამ ორ ესე იგი იმაში წყობაში, გარე წყობა, ქუჩის ესე იგი მიმდებარე წყობა. ის ნორმალური ესე იგი წყობა არის და ქართული აგურით არის აშენებული დუღაბის ესე იგი კირის ხსნარზე. აი რაც შეეხება შიდა ესე იგი წყობას, გამოყენებული ყოფილა ესე იგი ფლეთილი ქვა და აგურის ნამტვრევები. აგრეთვე ესე იგი დუღაბის სიმაზე. ეს ნიშნავს, რომ სიმყარე ნაკლებია. რა თქმა უნდა, ესე იგი კედლის გარე ნაწილს გაცილებით დიდი მზიდუნეარობა აქვს, ვიდრე ესე იგი შიდა ნაწილს. და რო გონია, რომ ვიმე რა კარგი არის მეტრანახევრიანი ესე იგი სისქის კედლებია. ბატონებო, იმ მეტრანახევრიანი თუ მეტრ-70-იანი სისქის კედლების დიდი ნაწილი ძალიან ცუდი წყობით არის. პლუს ამას ესე იგი სიცარიელი. რეალობაში მზიდუნარიანობას რა შექმნის? მხოლოდ და მხოლოდ გარე ესე იგი წყობა, რომელიც ნორმალური წყობა არის. ესე ილუზორული ასე თქვათ ის არის, რა ქვია ასე. მოჩვენებით ის არის, რომ აი მე სქელი კედლებია, უიმე რა კარგია, ესე იგი მზიდუნარიანია საქმე ამაში არ არის. სამხატვრმა ეს ყველაფერი დეტალურად გამოიგო. ეხლა რაც გვთავაზობენ. გამომდინარე დაზიანებებიდან და დაზიანებები არის ნინო ესე იგი საოცარი. როდესაც ესე იგი აგურის წყობის კედლები გრძივ და განივ კედლებს შორის ხდება ესე იგი ამ ესე იგი წყობის გახსნა, ხდება ესე იგი ნაგებობის ფრაგმენტაცია. ეს კედლები ცალ-ცალკე მუშაობს, კი არ მუშაობს როგორც ერთიანი სივრცული ასე თქვათ კონსტრუქცია. ერთი კედელი თქვათ პუშკინის მიმდებარე, თქვათ მართობულად რო წამოვიდეს ღმერთმა დაგვიპაროს სეისმური ტალღა, იგი გადავარდება, გადმოვარდება. ამ დროს ესე იგი გარე კედლები აბსოლუტურად გამოთიშულია, სივრცულ კონსტრუქციას უკვე ესე იგი აღარ ექვემდებარება აი ეს ეგრეთ წოდებული საანგარიშო მოდელი. შუა კედლისები ძალიან დაზიანებულია და ასე შემდეგ. რაც გვთავაზობენ? გვთავაზობენ, რომ მთლიანად ესე იგი ეს შენობაო დავსვათო რკინაბეტონის გობისებურ ფილაზეო. ეს გობისებური ფილა კიდე ესე იგი დაფუძნებული იქნება ხიმინჩ დგარებზე. ეს არის რეკომენდაცია. ეს არის რეკომენდაცია. პლუს ამას ესე იგი ღიობების ეგრეთ წოდებული მორკინვა, კუთხოვანების ჩაყენება, ფურცლოვანი ლითონით გადადუღება, თვითონ ამ ესე იგი ღრეჩოების ამას ბზარსაც ვერ უწოდებ, ამ ღრეჩოების შევსება სპეციალური ხსნარი და ასე შემდეგ. რაღაცნაირად უნდა მოხერხდესო ესე იგი რკინაბეტონის სარტყლები, მთელი ხის ესე იგი გადახურვის ფილები უნდა გამოიცვალოს, დემონტაჟი გაკეთდეს და უნდა მოეწყოს
კინაბეტონის ფილები. აი ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ბოლოს აი ესე იგი ძირითადი ასე ვთქვათ კონცეფცია რაშია ამ ესე იგი გაძლიერების პროექტის რომ ფართო მასშტაბით რომ შევხედოთ ამ ესე იგი შენობას პუშკინის მიმდებარე მხარე ყველაზე ვრცელი და ყველაზე მოცულობითი მხარე პუშკინის ქუჩის მიმდებარე მას ვერტიკალიდან იმხელა გადახრები აქვს, სამჯერ 4-ჯერ მეტი გადახრები აქვს, ვიდრე ესე იგი დასაშვები. მოგეხსენებათ ესე იგი ეს ისინი, რა ქვია, გადახრები არის, ნორმირებული არის და როდესაც 4-ჯერ ესე იგი მეტი არის, იმას უკვე ვერაფერი ვეღარ. იმისი გასწორება კარგი რაღაცნაირად თუ მოხდა და ესე იგი შენობის ასე თქვა ვერტიკალში იმ კედლების მოყვანა. თვითონ დაზიანებებია იმ რიგის, რომ ის უკვე გაძლიერებით სამუშაოებს აღარ ექვემდებარა. რა მაინტერესებს, ეს გადახრები შენობის ამ ნაწილის, თქვათ ახლა რადგან საუბრობთ პუშკინის ქუჩის მიმდებარე, შენობის მიმდებარე ნაწილზე. წინა დასკვნებში არ ჩანდა? არა. რატო არ ჩანდა? იმიტომ რომ გეოლოგია არ იყო გაკეთებული თუ რატო არ ჩანდა? ალბათ ანუ როგორ არის რომ ეს უბრალოდ კითხვა არ იყო სათანადო დასმული ის წინა დასკვნები აქვე მაყურებელს და მსმენელს უთხრათ რომ წინა დასკვნები იყო გაკეთებული ეროვნული მუზეუმის დირექციის დაკვეთით მითითებით და ეს დასკვნა რომელზეც ახლა ვლაპარაკობთ გაკეთებულია კულტურის ახალი მინისტრის ქალბატონ თია წულუკიანის დაკვეთით. ასაგები აი იქ რატომ არ ჩანდა? თქვენ ყოველთვის ამბობდით, რომ აი სენსონის დასკვნა ყველაზე ნორმალური იყო, ყოველთვის აღნიშნავდით. იქ არაფერი არ წერია და ანუ თქვენი აზრით რატომ? მერე გადაიხარა ეს კედლები თუ რატომ? როგორც ჩანს მერე გადაიხარა, იმიტომ რომ სენსონის ხალხი ის სპეციალისტები ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ისინი არიან. და ნამუსიანი დასკვნა იყო. 2017 წლის დასკვნა და პროცესი მიდის ხალბატონი. ახლა როგორ ანუ შეიძლებოდა რეალურად ამდე რა თქმა უნდა, ესე იგი იმ პერიოდისათვის შეიძლება, შესაძლებელი არის. ამ ესე იგი პუშკინის ქუჩის მიმდებარე მხარეს რაღაცა გადახრები ჰქონდა, მაგრამ ეს ესე იგი ვიზუალურად არ ასჩანდა. შეიძლება ინსტრუმენტულად ესე იგი რაღაც დაკვირვებები ყოფილიყო, მაგრამ ან დასაშვები იყო, ან ესე იგი ცოტა მეტი ვიდრე დასაშვები. მაგრამ მთელი ამ 5 წლის განმავლობაში თითიძე რო არ ესე იგი დაკარდა. არავის არაფერი რო არ გაუკეთები, ეს პროცესი ხო რა თქმა უნდა ეს პროცესი ყმავდებოდა და როდესაც მოვიდა აი ეს ორგანიზაცია და შეისწავლე ის ესე იგი ინსტრუმენტულად ესე იგი ისაკნეს დაკვირვება აწარმოეს და ნახეს რომ 4-ჯერ მეტია გადახრება. ბატონ ზურაბ, კიდევ ერთი ასეთი კითხვა. ადამიანები, რომლებიც ამ გადაცემას კეთილგანწყობილებით ჩასაფრებულებით, რომლებიც თანმიმდევრულად ადევნებენ თვალს და ყურს. ალბათ დაახსოვთ თქვენი გამოსვლები, ჩემი გადაცემები. ეხლა მე მხოლოდ კითხვებს ვსვავ და სულ ვცდილობ ჩემი პოზიცია არ დავაფიქსირო. ამის საშუალება მე სხვა გადაცემაში მექნება და ალბათ იკითხავენ რომ თქვენ არიყავით რო ლაპარაკობდით? მეც მეხება ეს კითხვა რომ მე მერე გავცემ ამას პასუხს რომ ხელოვნურად ამძიმებს დავით ლორთქიფანიძე ხელოვნების მუზეუმის შენობის მდგომარეობას და რეალურად საქმე ისე არ არის რომ მათ უნდათ საგანძურის დაუყოვნებელი ევაკუაცია და კოლექციების გადატანა სასტუმროს შენობაში და საგანძური ჯანაშიაში. ესე იგი ახლა რა მოხდა? ამ რამდენიმე წელში დამძიმდა სერიოზულ მე ამაზე მაქვს ჩემი პასუხი, მაგრამ მე თქვენი პასუხი მაინტერესებს. ეს პასუხი ძალიან მარტივი არის და გამომდინარე ესე იგი იმით რა ქვია, შედეგებიდან. უყურეთ საქმე რაშია. 2017 წლის დასკვნა, სენსორის დასკვნა რომ აიღოთ. შემდგომში უკვე ესე იგი სამხარაგულის დასკვნა რომ აიღოთ და შემდგომი ბოლო დასკვნა აი ამ ესე იგი ორგანიზაციის კარი როგორც სადა დედამიწა ისე განსხვავდება. ამას დიდი ესე იგი ასე ვთქვათ ინჟინერობა და დიდი კონსტრუქტორობა არ უნდა. ეს პროცესი მიდის და მიდის სხვათა შორის ეხლაც მიდის ეს პროცესი. აი ზუსტად მაგაზე მაქვს ესე იგი ყურადღება
ნინო ზუსტად მაგაზე უნდა გავამახვილო ყურადღება, რომ იცით რა არის, ინჟინერი ყოველთვის, რაღაცა გარკვეული საინჟინრო ჯგუფი. იმ სამუშაო სასწავლებს, რომელიც არის გაწერილი ტექნიკურ დავალებაში. აი ამ ორგანიზაციას, რომელიც როგორც ჩანს, სპეციალიზებული არის შენობა ნაგებობების გამოკვლევაზე. ეს დავალება რო ჰქონოდა თავისი ძალებით, ეს არის სამრეწველო და სამოქალაქო ნაგებობების თავისი ძალებით ამას ვერ გააკეთებდნენ. ესე იგი შენობის გარემომცველი სივრცის შესწავლა. ეხლა აი რამდენი გადაცემა უნდა ჩავატაროთ. რამდენჯერ უნდა ესე იგი საზოგადოებას ვაცნობო ერთი და იგივე. ჯერ კიდე ჩემს ბავშვობაში ზოლაკში დაბადებული გაზრდილი ადამიანი ვარ. აი ახლანდელი ესე იგი ის რო არის ძველი ქალაქის გამგეობა. აი ამის წინ იყო უზარმაზარი დიდი ესე იგი კვაბული, გათხრილი და საკუთარი თვალით ნანახი მაქვს გენაცვალე. ჯერ კიდე გრაფი ვორონცოვის დროს უზარმაზარი ესე იგი კოლექტორი, თაღური ნახევრაწრიული ესე იგი ისა რა ქვია კოლექტორი აშენებული და მაშინ კომუნისტები რაღაცებს აკეთებდნენ და იმის მერე ერთი ამიხსენი და 1,5 მილიონი ესე იგი ქალაქია შენობა ჯდება ეს პროცესი მიდის ლოგიკური შეკითხვა ქალაქ მერიას არ ებადება გენაცვალე რომ რაღაცა ხდება ამ შენობის ირგვლივ რომელიღაცა სისტემა ალბათ საკოლექტორო სისტემა დაძველდა ამორტიზება გააკეთა. მერიას რატო უნდა დაბადება? აბა ვის ბალანსია ეს ისინი რა ქვია? საკოლექტორო სისტემა ვის ბალანსია ეს? ესე იგი სანამ ცვლილებები გატარდებოდა საკოლექტორო სისტემა არ ვიცი, მაგრამ შენობის პრობლემებზე ეროვნულ მუზეუმს და კულტურის სამინისტროს უნდა ეზრუნა. ნუ კულტურის და განათლების ერთად. მერია რა აქედან ესე იგი მოწყვეტილია? არა, მოწყვეტილი არ არის, მაგრამ არ არის მოწყვეტილი, ხო? მით უმეტეს ესე იგი მერის ესე იგი სამსახური არის სანიაღორე ქსელები. აი 5 წლის წინ, 6 წლის წინ, როდესაც ასეთი სიტუაცია იყო, ნუ თუ ვიღაცას ესე იგი ამხელა ქალაქის 1,5 მილიონი ქალაქის ხელმძღვანელობაში ვერავის ვერ მოვიდა თავში აზრად რომ სასტრაფოდ აი საკოლექტორო სისტემა ესე იგი შევისწავლო. ბატონ ზურაბ, სათანადო კითხვა საექსპერტო ბიუროსთვის, ან სენსონისტვის, ან სამხარაულისთვის, რო დაესვა ეროვნულ მუზეუმსაც, ან მის მაკონტროლებელ უწყებას თავის დროზე. ამ კითხვაზე ხომ მივიღებდით პასუხს? ავი იქნებოდა თუ ვინ არის ამ კითხვის დამცველი მერენინო? არა აი ვინ არის მადლობა ღმეს დღეს ესე იგი საქმე დაიძრა მაგრამ 5 წლის წინ ამ კითხვის დამსმელი ადამიანი აი ამ ესე იგი კოლექტივში მე მაგალითად არ მეგულება ასეც მოხდა ანუ ეს კედლების გადახრა და ეს პრობლემა ეს საკოლექტორო რაზეც ბრძანებთ ერთმანეთთან კავშირში აბა როგორ არის ესე იგი როგორ დავიჯერო რომ ესე იგი ჯდენითი პროცესი არ არის ესე იგი ეს რაღაცა დაუსრულებელი პროცესი. დაუსრულებელი ხდება ერთადერთ შემთხვევაში. თუ გაწყლიანების პროცესი არ აღკვეთეთ, ჯდენითი პროცესი გაგრძელდება და გაგრძელდება. ამ ესე იგი პრობლემაზე რომ გაწყლიანების პროცესი აღიკვეთოს, კაჩიშვილი არ აფიქრობს. აი ეს არის მთელი უბედურება. მე მაყურებელს და მსმენელს მინდა უთხრა, რომ ბატონმა ზურაბ გელაძემ ბატონი ზურაბის ინიციატივით ჩვენმა ჯგუფმა საგანძურის დაცვის საინიციატივო ჯგუფმა როგორც კი გამოქვეყნდა და გახდა ცნობილი რომ გასაჯაროვდა დასკვნა კარიატიდასი ხო ასე ქვია ბატონ ზურაბ გამოვითხოვეთ სამინისტროსგან გამოვითხოვეთ მთლიანად ეს დასკვნა რომ ბატონი ზურაბი გაცნობოდა და მე ჩვენ ყველას ერთად ჩამოგვეყალიბებინა ჩვენი პოზიცია და ამ ხნის განმავლობაში აი გადაცემის დასაწყისში ბატონი ზურაბი საუბრობდა იმ ხმაურზე რაც გარკვეული ჩამოვთვლი ამ ტელეეთერებს მთავარი არხი ფორმულა და TV პირველი ძირითადად აქ არის ძალიან როგორ თქვა
ხმაური და აჟიოტაჟი, რომელსაც მე მოგვიანებით აუცილებლად გაჩვენებთ და მე აი ვიჯექი მეც არაერთი ადამიანი მეკითხებოდა ალბათ თქვენც ბატონ ზურაბ, რომ ჩვენ რატომ არ ვიღებთ ხმას, ან ამას, ან იმას, რატომ არ ვამბობთ. ბატონ ზურაბი იჯდა ამ ხნის განმავლობაში და ეცნობოდა და ამუშავებდა ამ დასკვნებს და მისი ასეთი პასუხებიც დეტალური აი ამითაა განპირობებული იმ დასკვნის ირგვლივ, რომელიც გამოქვეყნდა და ბატონ ზურაბ, თქვენ თუ მე პირადად ამ დღეების განმავლობაში ვერც არქიტექტორისგან, ვერც ჟურნალისტისგან, ვერც პოლიტიკოსისგან, რომელიც ეხლა დაინტერესდა ხელოვნების მუზეუმის შენობის მდგომარეობით და ამ ზოგის წინასაარჩევნო კამპანიად იქცა ეს თემა. მე ვერ მოვისმინე და ვერ დავინახე, რომ ვინმე გაცნობილი ამ დასკვნას. და ან შენიშვნები აქვს, ან პირდაპირ გამოვიდა ქალბატონი ცირა ელისაშვილი, ისიც გადაცემის ავტორია. აი ერთ-ერთ ამ არხზე და თქვა რომ ეს არის ყალბი დასკვნა. აი ესე თქვა და დასკვნა არსებობს რეალურია. ხო. უძაღოთ ახლა ყალბი და მე იცით რა მაინტერესებს. მე ეს დასკვნა ჯერ არ წარმიკითხავს. ეს გაქვთ თქვენ. მე თქვენი დასკვნის მოსასწრებელი მე მხოლოდ ესე იგი აი ამ ესე იგი ანგარიშის დასკვნითი ნაწილი ესე იგი მოვიტანე თორე თვითონ შესრულებული სამუშაოები და ანგარიშები აი ამ სისქე ესე იგი ტომი არის ამ შრომის გაწევა არ უნდა არავის გენაცვალე საქართველოა დღე შრომის გაწევა არავის არ უნდა მაგრამ ტელევიზიაში გამოჭედვა და 1000 გვარი სიცოცხლეებზე ლაქლაკი ყველას უნდა აი ეს არის უბედურება. ბატონ ზურაბ, ქვეყნის უბედურება. ამ მოცულობით დასკვნაში ხო არის ტექნიკური დასკვნა და არის გეოლოგიური. თუ არის ნახსენები, ის ესტაკადა პუშკინის ქუჩის მხარეს და პანორამა თბილისი გუდიაშვილის ქუჩის მხარეს. ანუ ვინც არ იცის, თქვა, ხო შეიძლება ვინმე არის ისეთი ადამიანი, ვინც არ იცის საქართველოს რომელიმე კუთხეში შენობა სად მდებარეობს. თავისუფლების მოედანზე პუშკინის სკვერთან ერთ მხარეს არის ესტაკადა და მეორე მხარეს არის პანორამა თბილისი. შენობის ორი მხარეა ასეთი. დასკვნაში რაიმე წერია, რომ თქვა რა გავლენა იქონია. არ უნდა ეწეროს ნინო, არც არაფერი ამ ხალხმა მიიღო ტექნიკური დასკვნა, რომ შემისწავლე ესე იგი შენობა, მუზეუმის შენობა, არ მეხება იქ ესე იგი პუშკინის ქუჩაზე ესტაკადას რაჭის, როგორ რაჭის და ასე შემდეგ. არ ეხება ესე იგი შენობის იქით რაღაც ესე იგი ევროპელმა კომპანიამ რო წამოჭიმა ის ესე იგი ახალი სასტუმროს შენობა. ხო, არ ეხება ის სწავლობს მხოლოდ ესე იგი არც სასტუმროზე არაფერი. არაფერი არ არის დაწერილი და არც უნდა იყოს დაწერილი. არც უნდა იყოს დაწერილი. დამავალე ესე იგი მუზეუმის შენობის შესწავლა შევისწავლე დავდე დასკვნა რაში მეკითხება იქით ესტაკადა და აქეთ აბა რაზე დაყნობით ამბობენ რომ იმ გზამ რომელიც პირდაპირ მიადგეს მიაწებ ლამის მანქანები ძირში დადიან ხელოვნების მუზეუმის შენობის და იმან დაამძიმაო მდგომარეობა რაზე დაყნობით აქეთ ისეთ რა არის ესე იგი ის ესე იგი ან პანორამა თბილისის ის ესტაკადა გენაცვალე ესე იგი ხიმიჯოვან საძირკველზე არის ესე იგი დასმული და ის ვერაფრის დიდებით ვერ დაამძიმებდა ამ შენობის ესე იგი საძირკველების მდგომარეობას. ხიმიჯოვან საძირკველზე ზის მთელი ესე იგი ვიბრაცია არ არის ავტობუსები ვიბრაციაშიც არ არის საქმე ძირითადი გამომწვევი მიზეზი რომ შენობა ჩდება და ეს პროცესი დღესაც მიმდინარეობს არის საძირკველების გაწყლიანება. ეს წერია ესე იგი საინჟინრო გეოლოგიურ დასკვნაში იგივეს იმეორებს ეს ხალხის ამიტომ გვთავაზობენ მთელი ეს უზარმაზარი შენობა დავსვათ რკინაბეტონის სპილაზე ეს რკინაბეტონის სპილა დავაფუძნოთ ნაბურღ-ნატემ ხიმინჯებზე გადაწყვეტილება ეს რეკომენდაცია ნორმალურია მაგრამ იცით რა არის ამას ესე იგი გააზრება უნდა მშენებლობის ორგანიზაციის კუთხით ჩემთვის ცნობილი ესე იგი საბურღი ტექნიკა ეს უზარმაზარი ესე იგი გაბარიტების საბურღი ტექნიკაა გენაცვალე ჯერ ერთი შენობაში როგორ უნდა ესე იგი შევიდეს თუ არა რაღაც უზარმაზარი ღიობი უნდა ესე იგი გაიხსნას ეს ერთი და მეორე ხო
სივრცე ხო უნდა ესე იგი ამ ხელა მექანიზმი ხო ესე იგი ანუ ეს შემდგომი პროცესია ამას ეს დასკვნა უნდა ესაბამებოდეს შესრულებადობას რეალობა არის თუ არა შენობის შიდა სივრცეში ნაბორნატენი ხიმინჯების მოწყობა თუ არსებობს ძალიან მცირე გაბარიტიანი საბურღი ტექნიკა შესაბამისად მე ესე იგი იბურღება კარკასები ჩაიგდება ბეტონი მიეწოდება და ესე ამოდის მაშინ შესაძლებელია ესე იგი რეალობა ამის განხორციელება მაგრამ ვაი თუ ასეთი ესე იგი პატარა ესე იგი მცირე გაბარიტის ესე იგი საბურღი ტექნიკა არ არსებობს მაშინ ხო ესე იგი ჰაერში შეკიდული რეკომენდაცია ამას უნდა ესე იგი გარკვევა ეს არის თქვენი შენიშვნა ეს ერთ-ერთი შენიშვნა არის და მეორე შენიშვნა არის ის რომ იცით რა არის ესე იგი საკითხი არის რა აბსოლუტურად ყველაფერი გავაკეთე ის როგორც ესე იგი დასკვნაშიც არის და როგორც თანამედროვე ასე თქვათ შენობა გაძლიერების მეთოდოლოგიები გვასწავლია. მაშინ ესე იგი საკითხი ასე დავსვათ. იდეალურად გაკეთდა ყველაფერი. სარესტავრაციო, სარეკონსტრუქციო სამუშაოები გაკეთდა იდეალურად. ამ შენობის ესე იგი სეისმობალიანობა არის 9 ბალი. ის ღონისძიებები საკმარისია თუ არა რომ 9 ბალიან ესე იგი მიწისძვრას გაუძლოს. აუცილებლად უნდა გაუძლოს. იმიტომ რომ ეს რიგითი შენობა ხო არ არის. მილიონობით კი არა, მილიარდობით ესე იგი შეუფასებელი განძი უნდა მოთავსდეს. ხო, აი ამაზე კი ესე იგი პასუხი ნურას უკაცრავად ჩემი ესე იგი იმიდან გადასახედიდან ეს ხალხი კარიატიდეს ხალხი სწორია. როდესაც ამაში დარწმუნებული არ ახარ, იმიტომაც თავაზობს. მოდიო პუშკინის მიმდებარე ესე იგი ნაწილი დავშალო და ახლიდან ესე იგი ავაშენოთ. ამაზე ატყდა მთელი ხაი ნინო. ვაიმე შენობას გვიშლიან, შენობა უნდა დაანგრიონ. აი ეს დაიხვიეს ხელზე. არა შენობის დამგრევა, არამედ შენობის დაშლა, გადაწყობა და ხელახალი ესე იგი იმავე მასალით აშენება. ესე იგი სიღრმისეულად ეს ხალხი ვერ აწვდება ვერაფერს, ან არ უნდათ. ეს ხალხი ვინც ხმაურია. აი ეს ვინც ესე იგი ეს ამხელა ესე იგი აჟიოტაჟი ატეხა. რა უნდა ველაპარაკო? ამ ხალხს რა უნდა ველაპარაკო, რომ 3 დღის განმავლობაში ტელევიზიაში აი ამ არქებიდან სულ ერთი და იგივე მესმის. 37 წელი მოვიდა, 37 წელი მოვიდა. ნუ კარგით. თუ 37 წელი არის, მაშინ ეს სტოლიპინის ვაგონები სად არის? მაშინ ეს დაშინებული ინტელიგენცია კონდახით რატო არ იჭყლიტება ამ ესე იგი ვაგონებში? სად არიან კრიმინალები, როდესაც ეს ინტელიგენციას მაშინვე სტურგენ იმას სტეხავდნენ. აუცილებლად ესე იგი იმეებში კრიმინალებიც იყვნენ, რომელიც დათქუნავდნენ ამ დაშინებულ ესე იგი. მაშინ სად არიან ეს კრიმინალი და ასე შემდეგ. რო დავაკონკრეტო, ბატონო 37 წელი. ესე იგი, შენობის ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია დასკვნის მიხედვით პუშკინის ქუჩის მიმდებარი ნაწილი, ხო? კი. ასე წერია. და ეს ფასადი, შენობის ფასადი ეს შედარებით კამ მდგომარეობაშია ცენტრალური ნაწილი და გუდიაშვილის მიმდებარე ესე იგი მხარეზე წერავენ დასკვნაში წერი ასეთი რაღაცა, რომ ესე იგი დანახარჯებიო დიდი იქნებაო, მაგრამ პრინციპში შესაძლებელია. გუდიაშვილის პანორამა თბილისის. დიახ, აქეთ ამ მხარეს, მაგრამ შესაძლებელი არისო ამ ესე იგი ნაწილის გაძლიერება. ეხლა აი ამ სიტყვას რო გამოეკიდნენ, იქ წერია რენტაბელობა, იმ ხალხმა ის რენტაბელობა ესე იგი იხმარა წმინდა საინჟირო კუთხით. მე თუ შლი შენობას და ხელახლა იგივე მასალით ვაწყობ, ამას ერთი ღირებულება აქვს.
მეორე ღირებულება აქვს, როდესაც ესე იგი არაფერს არ ავშლი რაღაც მეთოდებით ვაძლიერებ, მაშინ ეს მეორე ღირებულება. ეს ღირებულება ამ ღირებულებას რო შევადარო, მაშინ ნახოთ რომელი უფრო რენტაბელურია. და ეს სიტყვა რენტაბელობა როგორ დაატრიალეს? ეს საწარმო არ არის, ეს ფაბრიკა არ არის, ის არის, ეს არის და ამაზრზენი, ამაზენი ესე იგი მასმედია ყავს ესე იგი საქართველოს. არა მარტო მასმედია, რატო კონკრეტული რესპონდენტები ყავდათ, პოლიტიკოსები, ხელოვნებაცოდნეები, ეროვნული მუზეუმის თანამშრომლები. რატო მარტო მასმედიას ნუ მარტო მასმედია არა. თითი არ დააკარებე როგორც იქნა საქმე დაიწყო. აი ზუსტად მაგიტომ არის ესეთი ამბავი ჩემი. აი საქმე რო დაიწყო, ზუსტად მაშინ ჩაირთო ეს უზარმაზარი მექანიზმი. ვისაც არ ეზარება ინტერნეტი, არის ტელევიზია, 1000 გვარ სისულელეებს, ესე იგი როჩამენ მაპატიეთ ამ სიტყვისათვის. ბატონ ზურაბ, ესე იგი თქვენ ამბობთ, რომ დასკვნის მიხედვით რეკომენდაცია არის ესეთი, რომ შენობის ის ნაწილი, რომელიც პუშკინის ქუჩის მიმდებარედ არის, დაიშალოს და იმავე მასალით აშენდეს ასეთ შემთხვევაში 9 ბალიან მიწის სრასაც გაუძლებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ ესე იგი იმაში, რა ქვია, ზუსტად იმ კონსტრუქციის იმას, რა ქვია, კედლებს, გძივ და განივ კედლებს კი არ ავაკეთებ. სრულების შესაძლებელია რკინაბეტონის ჩანართები გაუკეთდეს. ამ ესე იგი იმას. ვიზუალური თვალსაზრისით იგივე იქნება, მაგრამ ჩამალული რკინაბეტონის კონსტრუქციები 9 ბალსაც გაუძლებს და უფრო მეტსაც გაუძლებს. მე მაქვს ჩემს არქივში ესეთი ვიდეო 2019 წლის თებერვალში გადაღებული ქალბატონი ელენე კავლელაშვილი ჩვენი საგანძურის შეუვალი და თავდადებული მცველი აც განსვენებული როგორ მაჩვენებს ზუსტად პუშკინის ქუჩის მიმდებარე მხარეს საგანძურის ნაწილში ერთ-ერთ ხატს როგორ აქვს მდებარეობა შეცვლილი ამ როგორ იცვლის მდებარეობას ვიბრაციის შედეგად. ეს იყო მისი აზრი, რომ გარეთ ვიბრაცია და მოძრაობს სულ ტრანსპორტი და აი ნახე ხატი რა მდგომარეობაშია. ბატონ ზურაბ, მე მაინტერესებს ამ დასკვნაში თუ წერია რაიმე როგორია გოგირდ წყალბადის კონცენტრაცია აი ამ ნაწილში, სადაც მუზეუმია. იცით რა არის, წყალი გამოკვლეული აქვს და თვითონ ესე იგი გრუნტებიც გამოკვლეული აქვს. მე გულისხმობ ესე იგი გრუნტის წყლებს აგრესიულობაზე და თვითონ ესე იგი გრუნტს. ეს აუცილებლად გამოსაკვლევი იყო, იმიტომ რომ ნუ კი ბატონო თქვათ ესე იგი ნაბუდმოთე ხიმიჯებს ვაკეთებს, შემდგომ რკინაბეტონის ფილას ხომ და ვიცოდე ეს გარემომცველი სივრცე რამდენად აგრესიული იქნება ბეტონის მიმართ. და ის ბეტონის ესე იგი ასე თქვა მარკა კლასი შევარჩიო, რომელსაც ეს აგრესიული გარემო ვერაფერს ვერ დააკლებს. ამ ხრივ არის გამოკვლეული. ეხლა თქვენ რასაც ესე იგი მეკითხებით, თლიანად იმის ესე იგი შემცველობა. ის შემცველობა ესე იგი ეს ხალხი ვერ გამოიკვლევდა იმას. ვერ გამოიკვლევდა ელემენტარულად. მაგრამ ყოველგვარი გამოკვლევის გარეშე ქალაქის ცენტრში ასეთი უზარმაზარი ინტენსივობის დროს რომ არასახარბიელო სიტუაცია რო იქნება, ამაში მე პირადად დაწუნებული ვარ. რეჭვი არ მეპარე. მეც თქვენთან ერთად ალბათ რა ვიცი მაყურებელს და მსმენელს ვინც თვალს გვადევნებს ხოლმე ჩვენ, იმიტომ რომ ამდენი წელი სამწუხაროდ ამ ტელევიზიის გარდა ხელოვნების მუზეუმის პრობლემაზე მე არ მახსოვს. თან მით უმეტეს ესე თანმიმდევრულად გადაცემები. ეს კარგის ნიშანია ქალბატონენი. მადლობა. ეროვნული მუზეუმის დირექცია იძახდა, რომ აი სახიფათოა, ინგრევა, საშინელება ხდება და იქვე საგანძურის ევაკუაციაზე იყო ლაპარაკი. თქვენ ამდენი წლის განმავლობაში შეხვედრაზეც ყოფილხართ, ინფორმაციაც გამოგვითხოვია. თუ გინახავთ რაიმე რაღაცა როგორ თქვა დოკუმენტი? შენობის დოკუმენტი, ამ აღდგენა გაძლიერების დოკუმენტი შენობის. არაფერი, რამე ისე იმიტომ რომ გინდა თუ არა დოკუმენტი გვაქვს და ჩვენ დოკუმენტს მიყევითო იცახიან და თქვენ რამე გინახავთ ეს დოკუმენტი? არაფერი არ წარმოუდგენიათ, ნინო.
ყველა ესე იგი შეკრებას პარლამენტში იყო თუ ჩვენ სტუდიაში თუ სხვა სტუდიებში ყველაფერს ესე იგი გვაკვირდებოდი ვინმე რამე დოკუმენტი წარმოადგინა ეხლა მე აქ მოვიტანე ესე იგი ჩვენ როცა ვიყავით პარლამენტის კულტურის კომიტეტის სხდომაზე, სადაც იყო ეროვნული მუზეუმის დირექტორი, თანამშრომლები, პარლამენტარები, რომ მივედით ყველას იქ მიმსვლელებს სავარძელზე დაგხვდა აი ეს დოკუმენტია, ესე ქვია, საქართველოს ეროვნული მუზეუმის შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის რეაბილიტაციის გეგმა. ხო და ეს ამითი შეიძლება ეხლა ვთქვათ ხვალზე დაიწყოს რაიმე ვთქვათ ისევ ლორდ კიფანიძის ხელში რო იყოს ხელოვნების მუზეუმის შენობა საგანძური ბედი ეს რა დოკუმენტია თქვენ გადაწყვეტთ ეს არ არის დოკუმენტი ეს არის ესე იგი დოკუმენტის iluzia არის აი როგორ არ შეიძლება რომ ასეთ მნიშვნელოვან საქმეზე ასეთი დოკუმენტი რო დაიდება ეს უკვე ესე იგი დიდი აბსურდი არის კეთილი ინებო არავინ არ უშლით არავინ არ უშლით ამას არც არავინ აწერს ხელს არის რაღაცა ფოტოები აი რა არის ბატონ ზურაბ ეს ის დოკუმენტია ზემოთ რაღაცა რესტორანი და სახინკლერო ვახთ ეს არის ხო ხო აი ეს გამადიდებელი შუშა უბრალოდ ამოვიღეთ თქვენთვისაც რომ მენახვებინე ხ მაყურებელს არ მაქვს ამის ტექნიკური საშუალებები ესე იგი აქ ერთ-ერთ გვერდზე არის შენობის ვიზუალური მხარე მთლიანად წარმოდგენილი და წარწერებია სად რა ხდება და სად რა უნდა იყოს რეაბილიტაციის შემდეგ ამ დოკუმენტს თუ დაუჯერებ და შენობის სახურავზე აი მხოლოდ ამითი შევძელი ამის დანახვა წერია რომ არის რესტორანი ეს არის ამათი გეგმა ლოპიანაც ხო არ ხატია ლოპიანა რო ეს დიდი ესე ცოცხალით რო ეგებება ხოლმე ხინკლები ხატია ანტრებატონო ესე იგი რა არის ისი აი მე-19 საუკუნის ესე იგი ფსიქოლოგია ანტრეს ფსიქოლოგია ვერ წარმოუდგენიათ ესე იგი შენობა რაღაც მნიშვნელოვანი შენდებოდეს და რესტორნის გარე არა ჯერთი სიწმინდეების თავზე საგანძური და რესტორანი და კაფე ყოველად მიუღებელია იგივეს გაკეთება უნდა და დაბაჭიაგნებინია ხალხს შეაგნებინე რომ 3 ტიტონო არ შეიძლება ესე იგი დაშენდეს მუზეუმზე ამ ინტელექტის ხალხს ბატონ ზურაბ ამ ინტელექტი ხას თქვენ ამას ბერასტროს ვერ შეაგნებთ ჩვენი საუბრის პარალელურად მინდა 6 წუთია დარჩენილი გადაცემის დასრულებამდე და მინდა სტუდიის მიღმა ჩვენს თანამშრომლებს თხოვ გავუშვან ვიდეო უხმო ვიდეო რომელიც 22 ივლისს გამოაქვეყნა ეროვნულმა მუზეუმმა თავის YouTube-ის გვერდზე. ხმაური ატეხეს 21-ში და 22-ში ეს გამოქვეყნდა აი გადის ახლა ეს ვიდეო და ამას ქვია ხელოვნების მუზეუმის შენობის რაღაც რეაბილიტაციის გეგმა დაახლოებით იგივე ქვია და ბატონ ზურაბ საინტერესო იცით რა არის თქვენ ეს ვიდეო ნანახი გაქვთ დიახ და მაყურებელს არ ვიცით ჩვენს მაყურებელს ნანახი არ იქნება. აი აქ საინტერესო ის არის, რომ ეხლა დაინახავს რამოდენიმე წამში შეიძლება 1 წუთში მაყურებელი. აი ესეთი წარმოუდგენიათ მუზეუმი, ეროვნული მუზეუმის დირექციას. ხელოვნების მუზეუმი წარმოუდგენიათ ესეთი და აი ნახეთ ეხლა რა ხდება პირდაპირ. სად ათავსებენ იდეაში საგანძურს. სარდაფში ჩადიხარ შენობის, აი ნახეთ და პირდაპირ შეხედავთ ანჩის ხატს და ხახული და ყველაფერი იქ არის. ეს სარდაფიდან ვერ ამოვიდა ჯერ ეს. არა, ხო, ესე იგი გეგმა მაგათი ისევ მათი გადასაწყვეტი რო ყოფილიყო. აი სად ხდებოდა საგანძური. ბატონო ზურაბ, აი ამას რა ქვია ეხლა? ეს გამოაქვეყნეს როგორც დოკუმენტი და გადის ხოლმე ტრიალებს, ღამეებს ათენებენ სხვადასხვა არხებზე, ეგრე კი არ არის ბატონ ზურაბ. მე ყველაფერს უყურებ, ღამის 2-მდე ხედან ხოლმე და ამ დიდ ეკრანზე მათი საუბრის პარალელურად ვინც ხედან, ხელოვნებაცოდნები, მწერლები, ჟურნალისტები, ყოფილი თანამდებობის პირები, მოქმედები, გადის აი ეს ვიდეო და ამ ვიდეოს რა ქვია, რა არის თქვენს ენაზე? თქვენ ბრძანდებით ინჟინერი, მე ვარ გადაცემის წამყვანი. აი რა ქვია ამას? კრეტინიზმი.
ხო, აი ეს ქვია, აი ეხლა ნახეთ სრული სიტყვა არის, ამას ქვია კრეტინიზმი. აი ეხლა ნახეთ გამოჩნდება შენობის თავზე რესტორანი. ეს რა დოკუმენტია? აი თქვენ რო რესტორანის შუაში გაყოფილი ხო არა აქ? აქ 19 ნაუჭიანი, ესე იგი სახინკლე და დანარჩენი ჯერ დაკონკრეტებული არა. თქვათ რესტორანი. აი გამოჩნდება ეხლა და მაყურებელიც ნახავს და თქვენ ბრძანდებით პარალელურად ხო სამხარეულის ექსპერტიც ბრძანდებით. თქვენი მიმართულებით თანამშრომლობთ. მოწვეული სპეციალისტი ვარ. აი ეხლა ესეთი რო წარმოგიდგინოთ, აი ვინმე რომელიმე ორგანიზაცია, აი ამას რა ქვია ეხლა ამ ვიდეოს? მე დავარქვი რომ ეს არის მულტფილმი, ჩემენაზე. მულტფილმია შეიძლება ესე იგი ამას დავარქვათ ვიზუალიზაცია ადამიანს როგორ წარმოუდგენია ესე იგი შემდგომში აი პერსპექტიული შენობა იმის ვიზუალიზაცია გააკეთა მაგრამ მოდი ამ სულთად ახალია სხვათა შორის დაგვიდგით ბოლოს ესე იგი ანახებენ ესე იგი საერთო ხედს და მუზეუმის შენობის მაგერ სხვა შენობა არის ესე იგი ეს ხალხი რაც გვეუბნება მოდი დავანგრიოთ და ისეთი შენობა ავაშენოთ რომლის თავზე იქნება რესტორანი გემოვნებებზე არ კამათობენ ამ ხალხის გემოვნება სამი კიტონოებისა და რესტორნების დონეზე დადის და სარდაფში რაღაც თაღოვანი ესე იგი ისინი არის ღიობები არის ვიტრაჟები ჩანში ხო ასე შემდეგ იცი რა არის ამ ტაკი მასხრების მადლობა საწყვეტი არა აღარ არის დიახ მადლობა ეს არის აი პირდაპირ ამ სტუდიიდან მიმართავ აი ასე დონეზე რო დაიყვანენ ესე იგი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. დღეს თბილისში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი არის ამ მუზეუმის შენობის შებელა და ასეთ ვიზუალიზებულ დონეზე რაღაცა ესე იგი იმეებს რო შექმნი და თან ძველი შენობის ახალ სუნთლად ახალ შენობას კი ბატონო ისეთ რა არის მაშინ ეს ხალხი უნდა გაიტიშოს, უნდა ჩაიხსნას. არა, ამ საქმიდან უნდა ჩაიხსნას და ქალბატონი თია სხვას არაფერს არ აკეთებს. აი ამ გემოვნების ხალხს როგორც ვაგონეტებს ხსნის, სწორია. აბსოლუტურად მეტახმები. მე სხვათა შორის ქართული ოცნების მხარდაჭერი არა ვარ. მრავალი მიზეზის გამო. მაგრამ ქალბატონიას მიულოცა, აი ასე უნდა იმოქმედო. აბა 6 წლის განმავლობაში ლორდი ფანიძის ლაკლაკი და იმ წინა მინისტრის ესე იგი ლაკლაკი უკვე აქ არის ენაცვალე. ბატონზურაბ, აი ერთი წუთი დაგვრჩა და თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რო გითხრათ. ჩვენ აქამდე ვამბობდით, რომ საგანძური ადგილმონაცვლეობით უნდა მოხდეს ეს რემონტი და იქვე იმ სივრცეში დარჩეს დღევანდელი მდგომარეობით და დღევანდელი დასკვნით. შენობა უნდა დაიცალოს. აუცილებლად დრო გაუშვით. ჩვენი კონცეფცია რო იყო, რომ აი ესე იგი წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი შენობას ესე იგი პირველი ბზარები გაუჩნდა. სასწრაფოდ ესე იგი ისავქენი დაზიანების მიზეზი გამოვიკვლიე კოლექტორია თუ რაც არის სანიაგურე ქსელი არის სასწრაფოდ ესე იგი აღმოფხვარი ეს მიზეზი და ის ესე იგი იმ მდგომარეობაში შენობას ისავქენი რა ქვია გავაძლიერე რეკონსტრუქცია გაუკეთე ის საგანძური დღესაც იქნებოდა იმ შენობის გადარჩენა სულებით შესაძლებელი იყო მაგრამ იცით რა არის ქალბატონინო 5 წლის განმავლობაში ერთი წერილი მეორე წერილი იქ რაღაც მინისტრი იქ რაღაც ხელის მოწერა თქვენ გენაცვალეთ ვინ რისი გამკეთებელი არის ვინ რისი გამკეთებელი ერთი ესე იგი ის არა ქვია კონდიცირების სისტემა რო შეეცვალა 2 წელი გადაგვაყოლეს და სადამ თი არ მოვიდა მაინც არ გაკეთდა ეს ის ხალხია ბატონზურაბ ჩვენი გადაცემა დასრულდა ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ასე დეტალურად მაყურებელს და მსმენელს ესაუბრეთ საზოგადოება მაინც იყო საქმის დიახ მე მოკლედ ვიტყვი რომ საგანძურის დაცვის საინიციატივო ჯგუფი უახლოეს პერიოდში ჩვენი წინადადებებით შენიშვნებით მიმართავთ კულტურის სამინისტროს და ჩვენი შენიშვნები დამყარებული იქნება ბატონი ზურაბის მიერ დადებულ დოკუმენტზე რომელიც დადო აი ამ კვლევის გაცნობის შემდეგ
ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებდით. გადაცემა მემკვიდრეობა დასრულდა. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით. კარგად გრძანდებოდეთ.